Традиционный шекреба с кайбарши ололоша бацацадзе и мартеба. Ану эз зустад из друга родзет Рустави Орисетерши проекти Ничери и Цгеба. Целс Ничер сакартолос банки царадкинс. Са телевизио проекти с параллелурат мивдинареупс интернет-конкурси Ничери. Садац небисмери Ниче даджел долгу шеузлия сакутари шесадзлеблобевис демонстрирება. Шекреба с кайбарши ололоша бац интернет Ничерис камарджобулевиц эстребия. Арвелот сайтот, рай, мартло, ყველაზე დიდი მადლობა, ვინც მოწონებას დააჭირა და აი რაც ყველაზე გულიწმინდა თქვა, რომ აი ნამდვილად რა, აქ არავითარი კომპლექსები, აი ყველას მოუწოდა ვისაც, ვინც თვლის, რომ ნამდვილად რაღაცის ნიჭი აქვს, არ აქვს მნიშვნელობა რა, მღერის ეკვავს, ის რომ თვლის, რომ აი ამაში პროფესიონალია, თუ არ არის პროფესიონალი, ადგეს დააგდოს ვიდეო და ნამდვილად წარმატებას მიაღწევს. საქართველოს ბანკი კიდევ ერთხელ იწევს ყველა იმ ადამიანს, ვინც ვერ მოხვდა სატელევიზიო პროექტში, ინტერნეტ კონკურსში სცადოს მისი მეტი და გამოავლინოს მისი ნებისმიერი ნიჭი. ამისთვის საჭიროა მხოლოდ ჩვენს ვებ გვერდის მონახულება, ეს არის ნიჭიერი წერტილი ბოქ წერტილი ჯი და ატვირთოთ თქვენი ნიჭის ამსახველი ვიდეო და ნახოთ თუ რა შეგიძლიათ თქვენ. ჩაერთეს საქართველოს ბანკის გრანდიოზულ კონკურსში ინტერნეტ ნიჭიერი და ჩვენე შენი შესაძლებლობები. საქართველოს ბანკის ინტერნეტ ნიჭიერი 80 დაიწყო. კონკურსში უკვე 123 ვიდეო იღებს მონაწილეობას. გამოვლინდა პირველი ტურის გამარჯვებულები. ფინალში 36 მონაწილე მოხვდება, საიდანაც 3 ყველაზე ნიჭიერი დასახელდება. ამისთვის მხოლოდ საჭიროა ატვირთოთ თქვენი ნიჭის ამსახველი ვიდეო www.nichieri.com-ზე. დაუვიწყარი დასვენება ბოდრუმში, ბათუმში ან ყვარელში. მოუწოდებ ყველა იმ ნიჭიერთა არმიას, რომლებიც სახლში ზიხართ ხალხო და მე გიცნობ ძალიან ბევრს, რომ ხართ უნიჭიერესი ადამიანები და მოდი გამოდით და ფართო ხალხს დაანახეთ ყველას, რა შეგიძლიათ და მე ვიცი და ძალიან ბევრმა იცის თქვენ სიძლიერე, რომ მართლა ძალიან ბევრი რამ შეგიძლიათ. აქ მაინც დააფიქსირეთ, აქ მაინც გამოამჟღავნეთ თავი საქართველოს ბანკის საშუალებით, რა თქმა უნდა. ეს არის და ეს, ამიტომ გირჩევთ და მოგიწოდეთ, რომ აქ მაინც ვისაც რამე ნიჭი გაქვს და თვლით, რომ ნიჭიერ ხართ, აქ მაინც გამოავლინეთ თქვენი თავი, იმიტომ რომ ნიჭი არასდროს არ უნდა დაიკარგოს. ინტერნეტ ნიჭიერის მეორე ტურიც დასასრულს უახლოვდება. ვიდეოების ატვირთვა კიდევ მომდენო 2 თვის განმავლობაში იქნება შესაძლებელი. Сам ყველაზე ნიჭიერ საქართველოს ბანკისგან დაუვიწყარი დასვენება და ზაფხულიელის.